გააგრძელებთ კვებით. ქალბატონმა გაიანემ წეღან ახსენა, რომ სრულად გადაუჭარბებლად, ოგარი ფორმალობის გარეშე ჯანსაღ ცხოვრების წესს აქვს უზარმაზარი მნიშვნელობა ადამიანის დღეგრძელობისათვის. Და დაბერების პროცესის ეფექტურად მართვისათვის. Როდესაც ჩვენ საუბრობთ ხოლმე ჩემი თეფშის პრინციპით კვება როგორ გადავანაწილოთ, როგორც წესი თქვენ გახსოვთ, ნახევარი ხილი და ბოსტნეულია, ნახევარი ცილა და მარცვლეული. Და აი ამ პრინციპში აუცილებლად არის გათვალისწინებული ბოსტნეულის უპირატესობა ხილთან, ისევე როგორც მარცვლეულის უპირატესობა ცილოვან კომპონენტთან. Ამ შემთხვევაში თქვენს მიერ შერჩეული სახელწოდება მარის რეცეპტი და არქოს ქალბატონო გაიანე აი ამ რუბრიკას მაყურებლებმა. Ჩემი კომბინაცია ხედავთ, რომ არის ზონების შესაბამისად, ცილოვან ზონაში არის თევზი, მცენარეული, ანუ ბოსტნეულის კომპონენტი, ეს არის ბროკოლი და მწვანე სალათის ფოთოლი, ხილის ზონაში სეზონურად ციტრუსი არის მოთავსებული, ამ შემთხვევაში ლიმონი და ციციბურა არის მარცვლეულის და ბურღულეულის ზონაში. Ასევე ყოველდღიურ რაციონში დღის განმავლობაში მისაღები აუცილებელი კომპონენტებისა გათვალისწინებულია მაწონი და წყალი. Მე ხა ახსნი, რატომ არის ეს ოპტიმალური სქემა, მაგალითად, როგორც ულუფა და როგორც ჯერი ხანდაზმულისათვის. Ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რომელიც ხანდაზმულებში არის ზოგადად მთელ მსოფლიოში და ის, რაც მრავალწლიანი პირადად ჩემი კვლევით არის დადასტურებული და სწორედ ხანდაზმულებთან მუშაობაში კიდევ ერთხელ განვიმტკიცდა ეს ინფორმაცია, რომ ცილის შეფასება არის უმნიშვნელოვანესი. ხშირ შემთხვევაში არის წარმოდგენა, რომ ხანდაზმულს არ ჭირდება ხორცი, არ ჭირდება ცილით დატვირთვა, რაც არასწორია. Იმიტომ რომ ნებისმიერი პროცესი ჩვენს ორგანიზმში, რომელიც მიმდინარეობს, მაგალითად აღდგენის პროცესი, უჯრედების აღდგენის პროცესი, მაგალითად იმუნიტეტი, ის რაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ხანდაზმულებისათვის, ნებისმიერი ფერმენტი, ჰორმონი დამოკიდებულია ცილაზე, ამიტომ ცილის ნაკლებობა და ენერგიის ნაკლებობა ხანდაზმულებში შეიძლება გახდეს საბედის წერო და ძალიან ნოყიერი ნიადაგი ნებისმიერი დაავადების როგორც განვითარებისათვის, ასევე არსებული პრობლემების გართულებისათვის. ქალბატონი გაიანე ასევე დამეთანხმება, რომ ძალიან მნიშვნელოვანია დაბალანსებულ კვებაში გავითვალისწინოთ ყველა ნუტრიენტი ერთდროულად. Და თუ ჩვენ ვლაპარაკობთ ყველა ნუტრიენტზე ერთდროულად მარცვლეულიდან, თუ მაგალითად თევზის შემთხვევაში ხანდაზმულებში ეს გამართლებულია იმით, რომ ადვილად შესათვისებელი ბოჭკოა, ნაზია, ცილა ძალიან ადვილად მოინელება. გარდა ამისა, ეს არის უნიკალური ნაკრები D ვიტამინის. Აგრეთვე მასში არის დიდი რაოდენობით ცხიმოვანი მჟავები, პოლიუჯერი ცხიმოვანი მჟავები, აი ომეგა-3-ზე ვლაპარაკობთ ხოლმე ჩვენ ხშირად. ფტორი, იოდი და მზასახით უამრავი სხვა ნაერთი. მასში არსებული ცილები, რომ კარგად შევითვისოთ, ჩვენ გვჭირდება B6 ვიტამინი, რომლითაც გამორჩეულად მდიდარია მაგალითად ციციბურა. თუ დავაწყვილებთ, აქვე უნდა გაუსვათ ხაზი, რომ P ვიტამინი, ანუ რუტინია, რომელიც სისხლძარღვის კედელს იცავს. ეს ხანდაზმული შემთხვევაში არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი. Თუ წარმოვიდგენთ, რომ ჩვენ გვჭირდება ასაკთან ერთად დანაკარგი იზრდება ქრომის და შაქრიანი დიაბეტის ტიპი 2-ის განვითარების რისკი იზრდება, ჩვენ გვჭირდება ასეთი პროდუქტების შევსება, მაგალითად ბროკოლის სახით. Არ არის აუცილებელი ეს იყოს ზედმეტად ხრაშუნა, თუ პირის ღრუს პრობლემა აქვს ხანდაზმულ, შეიძლება თერმულად ცოტაოდნავ მეტად დავამუშავოთ, ოღონდ ეს ორთქლში თავდახურულ მდგომარეობაში რომ არ დავკარგოთ. ნედლის სახით შეიძლება კარგად დაქუცმაცებული სალათის ფოთოლი გამოვიყენოთ და ლიმონი, რომელიც ატუტიანებს ორგანიზმს და ასაკთან ერთად ეს კიდევ უფრო მეტად გვჭირდება ონკოლოგიური პრობლემების პროფილაქტიკისათვის, ასევე გვჭირდება იმისათვის, რომ მაგალითად C ვიტამინი ეხმარება რკინას შეწოვაში და ზოგადად იმუნიტეტის გამტკიცებაში, რამდენად მნიშვნელოვანია სტრესის მართვაში, მაშინ აი ეს კომბინაცია იქნება იდეალური. თუ წარმოვიდგენთ მაწონსაც, ეს არის ასაკთან ერთად შეცვლილი ფლორა, რომელიც ჩვენს ორგანიზმში იცვლება და მაწონი ძალიან გვეხმარება, არამარტო ცილის შევსებაში, ფოსფორის, კალციუმის შევსებაში, არამედ სწორედ ამ ცოცხალი ბაქტერიებით ორგანიზმის იმუნიტეტის გამტკიცებაში, ორგანიზმის შრება ასაკთან ერთად და ჩვენ სულ გვჭირდება წყალზე განსაკუთრებული მეთვალყურეობა, განსაკუთრებით ხანდაზმულებში, იმიტომ რომ ისინი თვლიან, რომ წამალს მიაყოლეს წყალი და საკმარისია, სინამდვილეში ჩვენ გვჭირდება წყლის ბალანსის ადეკვატურად სისტემატურად შერჩევა. Და კიდევ ერთი, რაც მე მინდა ჩემი გამოცდილებით ასევე გაგიზიაროთ, ხანდაზმულებში თუ ჩვენ ლაპარაკობთ სხეულის ფასინდექსი 20-დან 25-მდე ნორმაა ზრდასრულ ადამიანებში, ხანდაზმულებში
არ წარმოადგენს პრობლემას, ეს იყოს 26-27, პირიქით აღმოჩნდა, რომ ზოგიერთ შემთხვევაში დაბალი სხეულის მასის ინდექსი 20-ის ქვემოთ, მით უფრო 22-ის ქვემოთ, შეიძლება საშიში იყოს ხანდაზმულთა მდგომარეობის გათვალისწინებით. ქალბატონ გაიანე, ხომ არაფერი იგნებავდა თქვენ როგორც გერიატრს გეთქვათ? Კვებასთან დაკავშირებით. დიახ, რამე ხომ არ არის საინტერესო იყო? დიდი მადლობა, დიდი ინტერესით გისმენდით. ერთადერთი შემიძლია, რატო ერთადერთი? ბევრი შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ, მაგრამ რადგან ჩვენ დროში ვართ, შეხუდული, მე მინდა ერთადერთი რა ვთქვა, რომ ხანდაზმულები მიდრეკილი არიან დეჰიდრატაციისკენ. Ანუ წყლის დაკარ. წყლის დაკარ, მაგრამ რატო? პრინციპში რატო ხდება ეს? პირველი ყოვლისა, იმიტომ რომ წყურვილის შეგრძნება უქვეითდებათ. Და თუ ადამიანმა არ იცის, რომ აი ეს ამისი ნორმა და ამდენი უნდა მიირთვას წყალი და დალიოს, შეიძლება ამან წყურვილმა არ შეაწუხოს. ეხლა ახალგაზრდებმაც რომ წარმოიდგინოთ, თუ არ წყურიათ ალბათ არ დალევთ სითხეს, ხო? ამ დროს მედიცინა ამბობს, რომ ძალიან მაშინ როცა არ წყურია. კი, აი ესაა. მაგრამ ძალიან რთულია ამ დროს კონტროლი, განსაკუთრებით ზაფხულში, როდესაც ადამიანი ოფლიანობს, კარგავს ელექტროლიტებს, სითხეს და ყოველთვის უნდა ახსოვდეს ასაკოვან ადამიანს, რომ ეს სითხე უნდა მიიღოს აუცილებლად. ზაფხულში თუ ის ძალიან ძლიერად ოფლიანობს, არ უნდა მიიღოს მხოლოდ ასეთი მტკნარი წყალი. დიახ, სასმელი წყალი ჩვეულებრივ. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ნატრიუმი, რომლის დეფიციტი უკვე არის, ოფლთან ერთად გამოდის, ეს უფრო მეტად ზავდება მტკნარი წყლით და რამაც შეიძლება გამოიწვიოს თავბრუსხვევა, ნერვულ ცენტრალურ ნერვული სისტემის მხრივ დარღვევები, ამიტომ ოდნავ მარილიან წყალს სვამთ. მინერალურ. ჩვენ გვაქვს ესეთი წყლები. მართალია, ჩვენ ყოველთვის ვეუბნებით ძირითადად, ვისაც გულის პრობლემა აქვს, თირკმლების რომ მარილი უნდა შეზღუდოთ, მაგრამ თუ ეს მომენტია, თუ ძალიან ცხელა გარეთ, თუ ოფლიანობთ, თუ კარგავთ ამ ნატრიუმს, ეს აი იმ პერიოდისთვის მინერალური წყლებია, რომ